Ami salvați tăsări scurieri tormețați, așalam web stâmta gazășvili gagasnupt. Xanzari Rustavelis gamzirzat să sclimeținere bătă academiz gurdit m de bareșen obis meot xesartulze irter tăxci gătita adgaza misulia ramdeni mesa xanzro samșoluj gupi. Elita antuladze mușa obs Rustavelis gamzirzat da mizgan gavi gebtu promet. Elita rabitare bahla adgaza da xomer dașa obulavin me xanzri ședegat. Tad kilobrio bichobian kurierten intervjuši imas rom Rustavelis gamziris 40 numărși meotxe sartulze zlieri daqvamlianeba dilis 10 saatze shenishnes saqshi imqopeboda ori adamiani erts aqs bunebrivi airi shedegat namtsavi shedegat ganvitarebuli intoksikatsia meores aqs damtsroba khelisa da pekhis midamoebshi am etapze rcheba sakhandro samashvelo jgupebi ak aseve sapatrulo politsia matchoris sagangebo situatsiebis martvis samsakhuris tsarmadgalebi imqopebian tsetskhli არის ლიკვიდირებული, თუმცა ჯერჯერობით საფრთხეები ჯერ კიდევ რჩება, ვინაიდან სადარბაზოში არის ძლიერი დაკომბლიანება ადგილზე, ასევე იმყოფებოდა მთაწმინდის რაიონის გამგეობიდანაც, რომლებმაც თქვეს, რომ მას შემდეგ რაც დაითვლიან ზარალს, გარკვეულწილად უზრუნველყოფენ დახმარებას ამ ოჯახის წევრების მიმართ. Მოვედი სუნი ვიგზენი და მერე შემოვიდა ბიჭი და მითხრა, ჩემთან ბაღში დადიოდნენ ეს ბავშვები, კერძო ბაღი მქონდა და გამომარდი და მეტი არაფერი არ ვიცი, რითი გაჩნდა, რა გაჩნდა. მთავარია, რომ ბავშვები გადარჩნენ. სადაც გაჩნდა ცეცხლი, კარის მეზობელი ვარ. მიზეზი არ ვიცი რა იყო, ეკი და ხანძარი და რავი დროულად მოვიდნენ მაშველები. ეხა არ გვიშვებენ, იმიტომ რომ მიმდინარეობს სამუშაოები. ბავშვებმა დაგვიძახეს თვითონ, რომ გვიშველი ხანძარიაო და ორი ბავშვი, ტყუპები არიან, 24 წლის ორნი არიან და ერთ-ერთ ოთახზე კიდე ცეცხლი. ზარალის დათვლის შემდეგ გამგეობა უნაზღაურებს ყველანაირ ზარალს. აღნიშნული მისამართზე დაიწვა, დღეს იყო დილეს ხანძარი, დაიწვა 30 კვადრატული დაახლოებით. დაშავებული არის მსუბუქად ორი ქალბატონი, ერთ კიდურის და ფეხის არეში აქვს დამწვრობა, მეორეს ინტოქსიკაცია აქვს კვამლიდან მიღებული და გადაყვანილები არიან სტაციონარში. Როგორც გითხარით, დაშავებულია ორი ადამიანი, რომლებიც იმ წუთა სახლში იმყოფებოდნენ, ერთს აქვს გამონაბოლქვის შედეგად მიყენებული ინტოქსიკაცია, მსუბუქად მიმდინარეობს, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, ასევე მეორეს აქვს დამწვრობა ხელისა და ფეხის მიდამოებში, ორივე მათგანი გადაყვანილია ხეჩინაშვილის კლინიკაში დამწვრობის ცენტრში და როგორც სამედიცინო დაწესებულებაში გვეუბნებიან, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ორივესი ამ ეტაპზე არის სტაბილური. Ერთ პაციენტს ჩვენ თანწევს, მეორე პაციენტს წევს ემერჯენსიერს, აღენიშნება დამწვრობა და ნაუჭვიარების ინტოქსიკაცია და მეორესთან დამწვრობა არ არის უბრალოდ ნაუჭვიარების ინტოქსიკაცია ემერჯენსის გამოკვლევისთვის. ავტოს ას არის სტაბილური, მაგრამ საკმაოდ ნაუჭვიარებით, ჭვარტლი, გამონაბუქები, საკმაოდ სერიოზულ გავრცელებს იძლევა ხოლმე და ხოცულ წარმართება. Როგორც გითხარით, ხანძრის გაჩენის პირველადი ვერსია არის ის, რომ საყოფაცხოვრებო ნივთებს გაუჩნდა ცეცხლი, თუმცა ადგილზე იმყოფებოდნენ ექსპერტ კრიმინალისტები, რომლებიც უფრო დეტალურად გამოიძიებენ, თუ რამ გააჩინა რუსთაველის 50 ნომერში მდებარე საცხოვრებელ სახლში ხანძარი. გამოძიება მიმდინარეობს 192 მუხლით, რაც ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს. თქვენ ხედავთ ახლა ჩემს უკან, რომ ერთი ეკიპაჟი ისევ რჩება სამაშველო ჯგუფის, მათ შორის სასწრაფო სამედიცინო დახმარების კადა ადგილზეა, ვინაიდან ჯერ კიდევ არსებობს საფრთხე და ამ ეტაპზე არის დაკავლიანება სადარბაზოში, ამიტომ ადგილობრივები ჯერ კიდევ ეზოში რჩებიან მიმდებარე ტერიტორიაზე. მადლობა ელიტა ანდღულაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Როგორ უნდა შეასრულოს ქვეყანამ ევროპის 12 პუნქტი? პარლამენტში სამუშაო ჯგუფების შეხვედრებს განაგრძობენ, ისევ მიმდინარეობს ორი პარალელური პროცესი. დღეს მორიგ შეხვედრას გამართავს უმრავლესობა. მართველი გუნდის დეპუტატები პერსონალურ მონაცემთა დაცვის და საგამოძიებო სამსახურის ხელმძღვანელებს გაესაუბრებიან. მირიან გორგოძემ მოისმინა დაგეგმილი შეხვედრების შესახებ დეპუტატების კომენტარები. მირიან, რა დღის წესრიგია პარლამენტში? საკანონმდებლო დონეზე ევროკომისიის მიერ შემუშავებული რეკომენდაციების შესრულებისთვის სამუშაო ჯგუფების საქმიანობა გრძელდება. როგორც უკვე აღნიშნა, დღეს არის მორიგი შეხვედრა, თუმცა ევროპარლამენტარების და ზოგადად პარტნიორების მოწოდებების მიუხედავად, ეს პროცესი კვლავ არ არის სრულად ინკლუზიური, რადგან ოპოზიციის გარკვეული ნაწილი, კონკრეტული პოლიტიკოსები და პარტიების წარმომადგენლები ამ სამუშაო ჯგუფის საქმიანობაში კვლავ არ
გარერთვებიან მართველი გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ რომ ის არის ამ კონკრეტული პარტიების წარმომადგენლების მხრიდან საბოტაჟის მოწყობისა და მცდელობა და ასევე საფრთხის ისინი საფრთხეს უქმნიან როგორც მართველი პარტიის წარმომადგენლები ამბობენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ქვეყნის ევროპულ მომავალს მაშინ როდესაც კონკრეტული პარტიების წარმომადგენლები ოპოზიციური პარტიიდან ამბობენ რომ მათ აქვთ საკუთარი გაცხადებული დღის წესრიგი და ისინი არაპირებენ მონაწილეობა მიიღონ იმ პროცესში როგორც თავად აცხადებენ რომელსაც კონკრეტული შედეგები არ მოყვება პარალელურად ისინი საუბრობენ რომ მათ დაწყებული აქვთ აქტიური საქმიანობა საკუთარი დღის წესრიგის მიხედვით და მუშაობენ კონკრეტულ კანონ პროექტებზე ოპოზიციაში აცხადებენ რომ ეს კანონ პროექტები სრულად მოიცავს 12-ვე რეკომენდაციას და შესაბამისად ეს კონკრეტული კანონ პროექტები მათივე განცხადებით მზად იქნება საშემოდგომო პლენარულ სესიაზე განსახილველად. Zahulis periodul cu care ne timi s-a tăiat, rocrela este motivată cu 6 rubli, anul s-a cam de baza cu 6 rubli, da, da, vei lua de pe tucă plenarul schdome, s-a dat scat plus, nu mai sunt ca gindă, gindă, muț, expoziții, da, pixireba. A, da, e tahme, în variante, s-a rămas nici un goax, da, tu ar da, e tahme, da, tu ucete s-ar mua adgens, tavariar, ca și și eu, simt urmele puncte de recomandare, sunt și un arer, tot cu itro, și alt, hel sau tot, hars da, uge, tragat cum am dat, anu, e sari, am uțan, absolut, rot, cveni, cu el, sirot, urmele puncte de შესრულებული რომ ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Ეს არ არის ალტერნატიული პროცესი, ეს არის საკანონმდებლო საქმიანობისათვის მხარდაჭერა და უფრო მეტად გაძლიერება, რადგანაც ბუნდოვანია ჩვენთვის მათ მიერ დაანონსებული კომისიები, არ ვიცით რა პარიტეტით, როგორ კომპლექტდება, გადაწყვეტილება როგორ მიიღება, ჩვენ წერთ კანონ პროექტებს, რომელსაც შევაჯერებთ არის სამთავრობო სექტორთან, მათი ჩართულობით ხდება ამ ყველაფრის დაწერა. Რა თქმა უნდა, გავუზიარებთ კომისიებსაც, გავიტანთ კომიტეტებზე და საბოლოოდ ეს იქნება სრულად 12-ვე მიმართულებით დაწერილი კანონპროექტების საშემოდგომო სესიისთვის. Martfel partea și cheia ați deben rom sam și auci gupe bis format și sacmia noba, dar rom șiți garcolți at monațelă obăsi răben lugăți martuele parte este aurebe se vă opoziții garcol nețel dară sam tarobă sectori sa ca nu îndeblă doneze ovel driur regim și gagarzel deba isini a sebe sau broben martfel parte este aur madgenle bi opozițiune politico se vze rom leviți am drom de vă uar să ați deben munețele oba mihon soreta am proces și romel sa ca nu îndeblă დონეზე მიმდინარეობს სამუშაო ჯგუფების ფორმირებაზე და მათ საქმიანობაში ჩართვაზე არის საუბარი. მართველ გუნდში ამბობენ, რომ ეს პროცესი გარკვეულწილად არის რადიკალური ოპოზიციისთვის ლუსტრაცია, რადგან ამ პროცესში ჩართული არის ქართული ოცნების ლიდერების განცხადებით ყველა ის მხარე და სტრუქტურა, რომელიც რეალურად დაინტერესებული არის, რომ ქვეყანამ საკუთარი მიზნები ევროინტეგრაციის თვალსაზრისით risit, rad შეიძლება მოკლე ვადებში შეასრულოს. Ყველა მიუთითებს რომ ოპოზიციის ვალდებულება რომ ჩაერთონ მუშაობაში, რომელიც მიმდინარეობს, წარიმართება და აქ რაც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, ეს არის ყველასგან შეგონება რომ ერთობლივად მუშაობა შევძლოთ და მოახერხოთ იმ საკითხებზე, რომელსაც მოიცავს ამ შემთხვევაში ეს 12 პუნქტი. Ამ ცხადი ჭეშმარიტების მიუხედავად ოპოზიციას აქვს არჩეული ოპოზიციის გარკვეულ ნაწილს, ესეც უნდა ვთქვათ, აბსოლუტურად საპირისპირო მიმართულება და მათ ამის დემონსტრირება მოახდინეს, როდესაც დესტრუქციული ნაბიჯი გადადგეს, რაც გამოიხატებოდა დამოუკიდებელი ალტერნატიული სამუშაო ფორმატების შექმნაში. ის რაც ოპოზიციაზე ყველაზე მეტად არის, ასე ვთქვათ, საპასუხისმგებლო საკითხი, სადაც მათი წვლილი უნდა ჩანდეს და აშკარად გამოკვეთილი იყოს და გულისხმობს დეპოლარიზაციას, სწორედ იმ პუნქტის შესრულებაზე აბსოლუტურად დესტრუქციულია მათი ნაბიჯი. Ამ პროცესს სამწუხაროდ ნაციონალურმა მოძრაობამ და მასთან დაკავშირებულმა პარტიებმა, როგორიცაა ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი, პირდაპირ საბოტაჟი გამოუცხადეს. საბოტაჟი გამოუცხადეს არა მხოლოდ იმ პროცესს, რომელიც პარლამენტში ძალიან ჯანსაღად მიმდინარეობს და ამას საზოგადოება თვალნათლივ ხედავს, არამედ გამოუცხადეს ევროკომისიის მიერ შემოთავაზებულ გეგმას. მათ გადაწყვიტეს რაღაც თავისებური, რაღაც კვაზი, ასე ვთქვათ, სტრუქტურის შექმნა და ამ პროცესის თავისებურად წარმართვა. ჩვენ იმეც ვიტყობთ, რომ რადიკალური ოპოზიცია გონს მოეგება და იმ კონსტრუქციულ რეჟიმზე გადავა, რომელიც არის სწორედ რომ ამ 12 პუნქტიანი გეგმის პირველი პუნქტის მოწოდება, რაც დეპოლარიზაციას და ერთმაგიდასთან დაჯდომას და საკითხების განხილვას ეხება.
ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე მიხეილ სარჯულაძე და ასევე იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ანრი ოხანაშვილი დღეს გამართავს შეხვედრას სპეციალური საგამოძიებო სამსახურისა და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსებთან და ცხადია შეხვედრა საკანონმდებლო ორგანოში სწორედ ევროკომისიის მიერ შემუშავებული პუნქტების შესრულების ფორმატში გაიმართება. Მადლობა, მირიან გორგოძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Რუსეთს უნდა ომი და არა დასავლეთს. სამშინა არსით ბანერები დედაქალაქში გამოჩნდა. ორგანიზატორი არის კოალიცია ინფორმაციის სანდოობისთვის, რომელიც რვა არასამთავრობო საერთიანებს. ქართულმა ოცნებამ კამპანია ნაციონალურ მოძრაობას დაუკავშირა და ომის შესახებ ბანერებს თავის მართლება უწოდა. რა გახდა ამ გაცხადების საფუძველი და როგორია ადრესატის პასუხი? შოთა ფალავანდიშვილი გაგვაცნობს თემაზე გაკეთებულ პოლიტიკურ განცხადებებს. Ნაციონალურ მოძრაობაში მართველი გუნდის ბრალდებებს კონტრბრალდებებით პასუხობენ და ამბობენ, რომ მსგავსი შინაარსის ბანერები მათი აზრით უფრო უსუპრიანი იქნებოდა, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებს გაეკრათ ქალაქის ტერიტორიაზე. ზოგადად კი ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ იმას, რომ აღნიშნულ სარეკლამო კამპანიასთან მათ არავითარი შეხება არ აქვთ. რაც შეეხება სხვა ოპოზიციურ პარტიებს, განსხვავებულია მათი მოსაზრება. ისინი ფიქრობენ, რომ ორ მთავარ პოლიტიკურ აქტორს დღეს მსგავს საკითხებზე საუბრად არ უნდა ეცალოს. თავდაპირველად მართლა ვიფიქრე, რომ მეთქი ხელისუფლებამ ხო არ გააკრა, რაც აბსოლუტურად სწორი მესიჯი იყო და ჩვენ დასამწუხაროთ, რომ მათ აღიზიანებთ ის მოსაზრება, რომ მოსახლეობაში მუსირებს და რა თქმა უნდა ჩამოყალიბებული აზრია, რომ ჩვენი მტერი და ოკუპანტი რუსეთია და არა დასავლეთი და ცივილური სამყარო. აღნიშნულმა ბანერმა სხვათა შორის ძალიან დიდი მოწონება მოიპოვა ძალიან ბევრ ადამიანში და ეტყობა ამიტომაც ხა შეწუხდნენ და რაღაცებს ცდილობენ, ხა აბსოლუტურად გაუგებარი განცხადება. Ამ პარტიებს, როგორც ჩანს, სხვა განსაკუთრებული დისკუსიის თემა არ აქვს. თუ ეს მართლა ხდება განხილული საკითხი პირობებში, როცა პოლიტიკური პრობლემები გვაქვს, რეფორმებია საჭირო, ევროინტეგრაციის გზაზე ვგავართ, ან არც ისე რაღაც წარმატებულად ამ მომენტისთვის და ბევრი გვაქვს სამუშაო, რომ შემდეგი ნაბიჯი გადავდგათ. ამ მომენტში ისევ ომზე საუბარი, თითქმის სიტუაციაში უკვე ამოწრულია ფაქტობრივად თემა, თვითონ ქართული ოცნებიდანაც გასე მათი გზანულებიდან გამომდინარე და თუნდაც ივანიშვილის წერილი რო ავიღოთ, უკვე ფაქტობრივად ამოწრულია ეს თემა. მიუხედავად თუ ამ საკითხს უბრუნდებით, ესე იგი უბრალოდ მეტი სხვა საკითხის განხილვა არ უჭირდება. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ საინფორმაციო კამპანია არის ერთგვარი თავის მართლება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ვერ შეძლეს ოცნების განმარტებით ქვეყნის ომში ჩართვა. ქართულ ოცნებაში მოუწოდებენ ოპონენტებს, რომ თუ კი ისინი ნამდვილად ფიქრობენ, რომ საქართველო არ უნდა ჩაერთოს ომში, მაშინ გაემიჯნონ იმ განცხადებებს და ქმედებებს, რომელიც თვეების განმავლობაში მათი და მათი მომხრეების მხრიდან კეთდებოდა. ქართულ ოცნებაში აგრეთვე ამბობენ იმასაც, რომ ნებისმიერი მსგავსი ნაბიჯი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ რეალურად მათი თქმით ოპოზიციას სურს ქვეყანაში დესტაბილიზაცია, თუმცა ამას ქართველი ხალხი ძალიან ადეკვატურად აღიქვამს. ბანერების შინაარზე იმის გამოცხადება, რომ რუსეთი არის აგრესორი, მოძალადე, ოკუპანტი და ასე შემდეგ, არაფერი ახლის მომასწავლებელი არ არის. ეს არის თვითმართლების რეჟიმზე გადასული რადიკალური ოპოზიცია, რომელსაც კოვზი ნაცარში ჩაუვარდა და თუ ეს ასე არ არის, გამოვიდნენ და გაემიჯნონ იმ პროცესებს, რომელსაც ისინი თვითონვე მოუწოდებდნენ, რომელიც დაკავშირებული იყო მოხალისეების გაგზავნის ხელშეწყობაზე, სანქციების შეერთებასთან თუ სხვა საკითხებზე. საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს, თუ ვინ არის ომის მომხრე და რომელმა ძალებმა საქართველოში დაუჭირეს მხარი იმ ღიად გაცხადებულ მოწოდებებს, გავაგრძელებ დაკვირვებას, თუ კიდევ რომელი ორგანიზაციები და ამ ორგანიზაციებს უკან ამოფარებული რადიკალური ოპოზიცია რა ფორმით გააგრძელებს ამ პროცესებზე თავის მართლებას. თუ იყო წარუმატებელი კამპანია ომთან მიმართებაში, რომელიც ჰქონდა დესტრუქციულ ოპოზიციას, მათ თავიანთი მედია საშუალებებით და ყველაფრით გაგრძელებული, არასამთავრობო სექტორით მათ შორის, რომელიც მიკედლებულია ნაწილი ნაციონალურ მოძრაობას, ჰქონდათ მცდელობები, როგორიც იყო ეს მცდელობები, ყველას კარგად გვახსოვს და მიხვდნენ, რომ ეს აბსოლუტურად დამარცხდა უბრალოდ ეს ხაზი და ეს მიმართულება. აქედან გამომდინარე ბუნებრივია, რომ მათ უწევთ ასე ვთქვათ სტრატეგიის შეცვლა, იმიტომ რომ ეს მარცხისთვის განწირული მიმართულებაა და ახლა ალბათ ახალი, ნუ ვიტყვი ასე დავარქმევ, მარკეტინგული სვლა იქნება ამ შემთხვევაში მათი მხრიდან. ეცდებიან, რომ გადაეწყონ და სხვა ნარატივის შესთავაზონ საზოგადოებას.
Omi arunda, da saulet, omi unda ruset. Sam shinarsi, sa informacio, banerebi de da kalakis, teritoria ze randenime, tristin, gamoci, da rogorz, banereb ze vkit hulob, am banerebis, autori aris, coaliția informații, coaliția informații, sando obistis. Mădlobe, si hoși, ota palavandișule. Și ne gândim că sam ministru Vertprenebi, super pomes de Vertpren, Mirbis, Gamu, care ne va stânda ca și Rabit Ganshad de Basarțul, Sutskabis Ganmertabit. S-a susținut poliția izbalanzi, iar să buli ori super puma, ori este stertmetal, samă șolo funcție, bisatusi, o șesc, duli sa ciro, ahciurul obis gareșe. Zoredamitom, super pomes Gamu, care ne va verhte, basam zebru, samă șolo operație, și halhi samu sa cone, da verți hanzrebi, ce sa crobat. Utskabis snobitua Vertpreni, Mirba, Gamu, care ne va zebne, gader ce niste samă șolo operație, și arnișnul șveum prens, acu specialul samă șolo. Danishnulobis ahchurloba. Saministros ganmertebitve sasazro politsiis specialuri danishnulobis aviatsiis mtavari samartulos bazaze Vertprenis qobeli aprenis dros detalurat xdeba Vertprenis shemotsmeba da daushvebelia rom teknikurat gaumarta Vertpreni pilotebma dazran da marton. Gudorton da gupulim prinavebis mashvalobis da ekimebis samokhalko panashvili da samabis sakatedro tadzarshi khval gaimarteba amis shemdeg da gupul gmirebs sagvarevlo sasaplavebze gadaasvaneben da samkhedro pativit dagrzalaven 29 ivlis gudauris bimdebare territoriaze paraplanit prenis dros ori pirikldovan perdobze chamovarda samasholo operatsiashi charto sasazgro politsiis kutneli vertpneli romelmats martva dakarga da chamovarda daigupa bordze mqopi qvelapere. Patumis ertert restoranshi mokhtari chubis faktze shinagasakmete saministrom gamojeba khuliqnobis mukhlit daizqo arsebuli informatsiet Patumshi ertert restoranshi mqopebi musikis chartvis gamo ertmanits fizikurat gausordnen stumrebis natsils musikis chartvis urda kholo sva magidas da mqopebi musikis chartvis aprotestebden kveqanashi gamotskhadebuli glovis dghis gamo amas mkhareb shoris dapirispireba moqo arian dashaobulabis dapirispirebashi monatsile pirebi gamokitkhoze imqopebodnen tumsa jerjerobi dakavebuli aravina. Androistis Kosovo Serbetis Sazvarze, situația ședarebit gani muhta, tumca veruit cuit igives, imastan mimarteba și tu rahte bodar am denime saatis țin. Zusta dramis tormeti saati dan daic, oes procesi, da amis mizezi gahta, atsulile bebi romelic, oret dreidam, piroli august, dan unde ce suliko zala și Androistis situația gani muhtulia, tumca gamis gani maluba și ismo da srolacki, iho ceartuli ganga și signalida, sakmao daidzaba situația, saciro gahta, damate სამართალ დამცავი ორგანოების განსაკუთრებული მობილიზება. Თუმცა დღეს დილით მოვისმინეთ ახალი გადაწყვეტილებები, რომ ნორმები, რომლის შესახებაც არის დავა სერბებსა და კოსოველებს შორის, არის გადავადებული მინიმუმ ერთი თვით. Რაც შეეხება პრობლემის არს, ეს არ არის ახალი პრობლემა. Ჯერ კიდევ ერთი წლის წინ ანალოგიური ნორმების შემოღებას ეთნიკური სერბები აპროტესტებდნენ და იგივენაირი ტიპის პროტესტი გამოხატეს სწორედ სასაზღვრო გამშვებ პუნქტებთან. Პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ სერბეთის პარალელურად კოსოვო მოითხოვს, რომ საკუთარი წესრიგის ქვეშ მოაქციოს გარკვეული ნორმები, რაც ეხება ავტომობილების გადაადგილებას კოსოვოს ტერიტორიაზე, რომლებიც შედის სერბეთიდან, ასევე ეხება პირების გადა ადგილებას და მათ დოკუმენტებს, რომლებიც არიან მსურველები, რომ კოსოვოს ტერიტორიაზე იმოგზაურონ და არიან სერბეთის მოქალაქები. ისინი ითხოვენ დროებით, დამატებით აღმრიცხველ დოკუმენტების შემოღებას, რომელშიც დაფიქსირდება შესვლა გასვლის პროცედურები და ეს დროებითი დოკუმენტები სამი თვის ვადით გაიცემა. ასევე ავტომობილებისთვის ითხოვენ ორი თვის ვადით გაცემას სპეციალური ნომრებით, რომლებიც დამატებით აღრიცხავს მათ გადაადგილებას. ნომრებთან დაკავშირებით არის კიდევ ერთი თემა საავტომობილო ნომრებთან. Tanda
დაკავშირებით. Kosovo-ს ჩრდილოეთ ნაწილში, სადაც ძირითადად ცხოვრობენ ეთნიკური სერბები, ჯერ კიდევ 2008 წლის შემდეგ, რაც Kosovo-მ აღიარა დამოუკიდებლობა, ისინი მოქმედებენ სერბეთის იურისდიქციის მიერ გაცემული საავტომობილო ნომრებით და Kosovo-ს სურს, რომ სწორედ ეს პრაქტიკა, შემორჩენილი პრაქტიკა შეცვალოს. Თუმცა ამას ჯერჯერობით ვერ ახერხებს და აი ეს დაპირისპირებაც სწორედ ამ ნორმების ხელახლა ძალაში შესვლის მცდელობას მოყვა. ამჯერად ფაქტს უკვე გამოეხმაურა სერბეთის პრეზიდენტი, რომელმაც ორ აზროვანი განცხადება გააკეთა. ერთის მხრივის მიმართული იყო მშვიდობის შენარჩუნებისკენ, თუმცა მეორეს მხრივ მან მხარი დაუჭირა იმ ადამიანებს, რომლებმაც პროტესტი გამოხატეს კოსოვოს მიერ დადგენილი წესრიგის საპირისპიროდ. Დარწმუნებული ვარ, რომ კარგი ამბები გვექნება. Იმედი მაქვს, რომ იქნება დეესკალაცია და ჩვენ მივახცევთ მშვიდობას ახალი კომპრომისული გადაწყვეტილებებით. Უახლოეს დღეებში ყველაზე დიდი პოლიტიკური ბრძოლა გველის. Მინდა, რომ მადლობა გადაუხადო მათ, ვინც მხარი დაუჭირა სერბეთს, მათაც, ვინც იყო მართალი და გამოთქვა სწორი შეხედულება. ძალისხმევა იხარჯება დაძაბულობის დასამშვიდებლად, რაც არ უნდა რთული ვითარება იყოს, სერბეთი არ დანებდება და გაიმარჯვებს. Balkanetis nahevarkunzulze mshvidobis shenarchunebit daintereseebuli aris bunebrivi Evrokavshiri daintereseebuli aris NATO-s shesabamisad Evrokavshiris armomadgenlebis mkhridan aseve usaptkhovebisa da sagareo urtiertobebis sakitkhebshi Evrokomisaris mkhridan gaketsda shesabamisi motsodebebi rom shenarchundes mshvidobiani protsesi da mkharebma moilaparakon es aris ertad-erti alternativa rogorts magalitad Josep Borrelli ambobs amastan NATO-s saertashoriso misiam რომელიც არის წარმოდგენილი კოსოვოს ტერიტორიაზე გავრცელა განცხადება, სადაც ამბობენ, რომ ისინი უწევენ მონიტორინგს პროცესს და საჭიროების შემთხვევაში მზადაც იყვნენ, რომ შესაბამისი რეაგირება მოეხდინათ. Მივესალმები კოსოვოს გადაწყვეტილებას ზომების 1 სექტემბრამდე გადატანის შესახებ, ველით, რომ ყველა საგზაო ბლოკი დაუყოვნებლივ მოიხსნება. Ღია საკითხები უნდა განიხილებოდეს ევროკავშირის ხელშემწყობი დიალოგის გზით და ფოკუსირება მოხდეს კოსოვოსა და სერბეთს შორის ურთიერთობების ყოვლისმომცველ ნორმალიზებაზე, რაც აუცილებელია მათი ევროკავშირში ინტეგრაციის გზისთვის. NATO-ს დაქვემდებარებაში მყოფი საერთაშორისო ძალების მისია კოსოვოში შექმნილ ვითარებას აქტიურად აკვირდება და მზად არის ჩასარევად. Თუ სტაბილურობა საფრთხის ქვეშ დადგება, NATO კვლავ აქტიურად უჭერს მხარს პრიშტინას და ბელგრადს შორის ურთიერთობების ნორმალიზებას, ევროკავშირის შუამავლობით და მხარეებს მოლაპარაკებების გაგრძელებისკენ მოუწოდებს. ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია რეგიონული მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის. Ადამიანის უფლებების, დემოკრატიული ღირებულებების, კანონის უზენაესობის, შიდა რეფორმებისა და კარგი მეზობლური ურთიერთობების გარეშე ბალკანეთში უკეთესი მომავლის პერსპექტივა არ არსებობს. კოსოვოს საერთაშორისო ძალები მიიღებს ყველა საჭირო ზომას კოსოვოში უსაფრთხო გარემოს შესანარჩუნებლად. Ცდელობა, რომლითაც კოსოვოს ხელისუფლება ცდილობს, რომ საკუთარ იურისდიქციის ქვეშ მოაქციოს, საკუთარი კანონმდებლობის ქვეშ მოაქციოს სერბების გადაადგილება მათ ტერიტორიაზე, ასევე დაექვემდებაროს წესრიგს ავტომობილების მფლობელები და მძღოლები, რომლებიც გადაადგილდებიან კოსოვოს ტერიტორიაზე, ასე ვთქვათ, დროებით ისევ დაპაუზდა, მინიმუმ ერთი თვის შემდეგ დაუბრუნდებიან ამ საკითხის განხილვას. მანამდე კი იქნება მოლაპარაკებები მხარეებს შორის. ბუნებრივია, ამ დაძაბულობამ მოიწვია გარკვეულწილად შეშფოთება მიმდინარე უკრაინა-რუსეთის მიმდინარე ომის გათვალისწინებით. გაჩნდა კიდევ ერთი საფრთხე და ისმოდა განგაშის სიგნალების ხმა, ისმოდა გასროლების ხმაც კი, და აქედან გამომდინარე ეს საკითხი ახლა განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ არის და ეცდებიან მხარეები, რომ მოახდინონ ამ პროცესის დეესკალაცია. კომპრომისი შედგა, გადავადების შესახებ გადაწყვეტილებები მიღებულია, ახლა არის მოლაპარაკებების დრო იმ საკითხებზე, რომელსაც ცალმხრივად, ასე ვთქვათ, უკვე აკეთებს სერბეთი. სერბეთს იგივე წესები, რასაც ითხოვს კოსოვო, რომ დადგეს მისი იურისდიქციის ქვეშაც, უკვე წლების განმავლობაში დანერგილი აქვს. ისინი ითხოვენ ანალოგიურად დოკუმენტებს კოსოვოს მოქალაქეებიდან, როდესაც შედიან სერბეთის ტერიტორიაზე, და ასევე მძღოლებისგანაც ითხოვენ, რომ დამატებით დოკუმენტაცია წარმოადგინონ. მადლობა. ბექა პატურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Ucraina și Sabzolo Mokmedeva Vigrzol de Baharkov și ocupantă ma autobusis gacere bezeces hligaxnes în estari monace în bitau de smușe de gad uri adamieni daici, rău că guvernatorii zganți hadebit rusul la zale, magam tenis, scharpul, sați horbeli, banii, dabobes, dar și obule sumțire uri adamieni, hamit rusumes, Dnepropetrovski, Olkși, Nikopolis, Sada, Krivoritski, teritoria zegana horcele, stau de smușe de gad așa da oricali, hamit Klauda i Bomba Mikolaevi, apet kebe bishma kalaki shoda shoda yoshi svoda. Poltri ghamis gan molobashi, Donetski solkshi, tavda smeb samim shidoviani mokala kem, shorpla teksmeti dashavda. Britanul Dazoroz, dahrnobit, Ukrainul mediat arsrom, Rusetis Federacijam, Donbashi shetaviti operaciis gegme bishet slogadat zvoda da samkhretshi jgupis gadzinerebis autsilobloba igrzna. Akhsanishnave ro medis vetsnobit dghes pirvelma martsvlevli datvirtulma gema Odessis porti datova. Mikolaevshi omis ganmavlobashi ert-erti qvelaze sastiki dabombis shedegad okupantebma daartqes sacxorobel sakhlebs, skolebs, socialur infrastrukturas da samretsolo obyektebs. Amis shesakheb Ukrainis prezidentma traditsiul video mimartvas sheisaobra. Volodymyr Zelenskis ganzkhadebit rus terroristebs imedi ar unda khondet rom shezleben Ukrainis socialuri da industriuli potentsialis ganadgurabas. Chastino rossiyskikh sil Ახლა რუსული არმია ცდილობს გააძლიეროს თავისი პოზიციები ჩვენი ქვეყნის სამხრეთის ოკუპირებულ რაიონებში. Რუსული ძალების ნაწილი აღმოსავლეთში მდებარე პოზიციებიდან გადაყვანილია სამხრეთით, ხერსონისა და ზაპოროჟიეს რეგიონებში, მაგრამ ეს მათ იქ ვერ დაეხმარება. Სტრატეგიულად რუსეთს ამ ომის მოგების შანსი არ აქვს. Აუცილებელია შენარჩუნება, რომ ტაქტიკურ დონეზეც კი ტერორისტულმა სახელმწიფომ იგრძნოს თავისი დამარცხება. Აუცილებელია შევინარჩუნოთ პოზიციები სამხრეთით, აღმოსავლეთით და ყველგან. Unda შევინარჩუნოთ დაცვა, დიპლომატია და პოლიტიკა, რათა შევინარჩუნოთ ჩვენი ერთობა. Და არა მხოლოდ გამარჯვებამდე, არამედ მის შემდეგაც, რათა ხარისხობრივად აღვადგინოთ ყველაფერი, რაც ოკუპანტებმა გაანადგურეს. Ჯერა რომ ამ ყველაფერს გავაკეთებთ. Ვემზადებით ახალი კვირისთვის, როგორც ყოველთვის საერთაშორისო აქტივობებიც დატვირთულს. Ხვალ იქნება მნიშვნელოვანი მოლაპარაკებები ევროპელ პარტნიორებთან. Რამდენიმე დღეში გავაგრძელებ მიმართვებ საერთაშორისო საზოგადოებასთან, კომუნიკაციას სხვადასხვა აუდიტორიასთან. Რაც არ უნდა მოხდეს და რა გეგმებიც არ უნდა კონდეს ოკუპანტებს, ჩვენ უნდა გავაკეთოთ ჩვენი საქმე, დავიცვათ ჩვენი სახელმწიფო და გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. Americanul congresmeni Adam Kinzingeri s-a gărtulat să tuise Haimarsis gandicemas itho. Samșes hab gandchadebes congresmeni Twitteris gverdze avtsalabs. Kinzingeri mičnevs rom mašam de grats Rusetii Ukrainashi damtsirebas igrznobs ma sheizleba tsetskhli gaxsnas mis mier okupirabul territoriebze. Rusets sakartvelos territoriis 1/3 aks okupirabuli kartuli legioni Ukrainas itsav. Shesadzloa mas shemdeg rats Rusetii Ukrainashi damtsirebas itsnos, ma tsetskhli gaxsnas Rusetis mier okupirabul territoriebze. Haimarsis sakartvelos ganatskhada Adam Kinzingerma. Samokhaloko aviatsiis mier ukve dasrulda kompaniya Amex Airlines-is sertifitsirebis protsesias imesnishnos rom aviakompaniya uakhlos momolshi shezleb satvirto avia gadamzidebis msoflio bazarze operirebis daatsqebas. Amex Airlines-i kartuli kompaniya. Tamar Tatarashvili ganagrdzobs temaze saobars. Tamar, odis shezlebs kartuli kompaniya operirebis daatsqebas? Amex Airlines-ის კუთვნილი Boeing-ი, რომელიც Თბილისის საერთაშორისო აეროპორტს ივლისის დასაწყისში გადაეცა, უკვე წარმატებით გაიარა. Პირველად იტექდა თვალიერების, ასევე სასერტიფიკაციო პროცესი და სწორედ აგვისტოს მეორე ნახევრიდან ის შეძნებს ბაზარზე ოპერირებას და პირველი კომერციული ფრენის შესრულებას. დღეს ავიაკომპანიის წარმომადგენლებს პროცესის წარმატებით დასრულება მიულოცა პირადად ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანმა და ასევე ვიცე-პრემიერმა ლევან დავითაშვილმა, რომლებმაც თავის მხრივ ისაუბრეს და ყურადღება გამახვილეს ამ პროექტის მნიშვნელობაზე. Საინვესტიციო პროექტის პირველ ეტაპზე კი საქართველოს ეკონომიკას უკვე შეემატა 100 მილიონი ლარის აქტივი და პირველ ეტაპზე ასევე დასაქმდა 150-ზე მეტი თანამშრომელი. Ეს პროექტი ფაქტიურად პანდემიის პირობებში დაიწყო, როდესაც ძალიან ბევრი ვერ გაბედავდა ახალი ავიაკომპანიის დაფუძნებას, როდესაც ძალიან ბევრი კომპანია იყო კრიზისულ მდგომარეობაში, მაგრამ ვფიქრობ, რომ ის გარემო, ეკონომიკური გარემო, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს, ის მხარდაჭერა, ზოგადად ბიზნესის, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს, იძლეოდა ალბათ იმის სტიმულს, რომ ინვესტორებს სკანაბიჯები გადაედგათ და ამას მხარი დაუჭირა ამერიკელმა პარტნიორებმაც. Შედეგად ჩვენ მივიღეთ ახალი თანამედროვე საერთაშორისო გადამზიდავი კომპანია ავიაგადაზიდვების სფეროში, კომპანია Amex-ი.
რომელიც ფიქრობ, რომ თავის სიტყვას ნამდვილად იწვის, ხელს შეუწყობს ქვეყნის ლოგისტიკური პოტენციალის უკეთესად გამოყენებას. ეს კიდევ ერთი ბრწყინვალე მაგალითია ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის სავაჭრო თანამშრომლობის. ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს ეხმარება ამერიკული ინვესტიციების მოზიდვაში. ჩვენ ზრდით ქართული შესაძლებლობების პროფაილს. ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების კორპორაცია ამ პროცესის ნაწილი იყო. Სწორედ აქედან გაიცა სესხი 10 მილიონი დოლარის ოდენობით, რომელიც შემდეგ გამოყენებული იქნა საქართველოში 20-ზე მეტი კომპანიის დასახმარებლად, რომ მათ დაეწყოთ მუშაობა. Ეს აჩვენებს, რამ ხელა ინვესტიციას დებს ამერიკას საქართველოში, ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. საქართველოდან დასავლეთის მიმართულებით შესრულებული ავიარეისი გახდება საქართველოს ევროპული მისწრაფებების ერთგვარი სიმბოლო. Ამიტომ ეს იმაზე მეტია, ვიდრე საჰაერო ხომალდი. Amexia Airlines-ი, ქართული ავიაკომპანია, მისი გამოჩენა და ოპერირება კი ბაზარზე ამერიკულ საფინანსო კორპორაციასთან წარმატებული ურთიერთთანამშრომლობის შედეგია. Მადლობა, თამარ თათარაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Long Island-ზე პიტბულმა პატრონი დაგლიჯა გარდაცვლილი ქართველი პიანისტი მარინა გაბუნია ძაღლი მის ვაჟს ეკუთვნოდა, რომელიც ავტოსაგზაო შემთხვევის დროს ორი კვირის წინ დაიღუპა. Როგორც ცნობილია, პოლიცია პიანისტის მეუღლემ გამოიძახა სამართალდამცველებმა ძაღლი ადგილზე მოკლეს. Კენტუკის შტატში ძლიერი წყალდიდობის შედეგად 28 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის 6 ბავშვია. შტატის გუბერნატორის განცხადებით მოსალოდნელია, რომ დაღუპულთა რაოდენობა კიდევ გაიზარდოს. დათბორილი ასობით სახლი და დაწესებულება, დაზიანებულია ელექტროგადამცემი ხაზები. პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა კენტუკი კატასტროფის ზონად გამოაცხადა. ბავშვებმა ვერტფრენებით ასობით ადამიანის გადარჩენა შეძლეს. Შეერაღებული დაპირისპირება თალიბანსა და ირანელ მესაზღვრეებს შორის მედის ცნობით ავღანეთის მართულ თალიბებს და ირანელ მესაზღვრეებს შორის დაპირისპირება ავღანეთის ნიმროზის პროვინციასა და ირანის ჰირმანდის რეგიონს შორის ტერიტორიაზე მოხდა. მხარეები ერთმანეთს ადანაშაულებენ. თალიბანი აცხადებს, რომ მათ მხარეს ერთი დაღუპულია. ირანული მედიის ინფორმაციით კი შეერაღებული დაპირისპირება მას შემდეგ დაიწყო, რაც თალიბებმა დროშის აღმართვა ისეთ ზონაში სცადეს, რომელიც ავღანეთს არ ეკუთვნის. Beirutis sportis natsili, romelits 2020 წლის აფეთქებისას დაზიანდა ჩამოინგრა. Ჩამოგრევის მომენტი კამერამ დააფიქსირა. Გავრცელებული ინფორმაციით შემთხვევა ხანძრებმა გამოიწვია. დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. Შენობები დაზიანდა 2020 წლის სპორტში მომხდარი აფეთქების შედეგად, რომელსაც 200-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. Მომღერალი მამკაონაშვილი გარდაიცვალა, ინფორმაცია რუსთავიორ საუნივერსიტეტო კლინიკის ხელმძღვანელმა ლევან რატიანმა დაუდასტურა. მამკაონაშვილი უკვე მეორე ადამიანია, რომელიც 30 ივლისს ნატახტართან მომხდარ ავარიას ემსხვერპლა. შემთხვევის დროს ერთმანეთს ორი ავტომობილი შეეჯახა. Საქართველოს 18 წლამდე გოგონათა ნაკრები ევროპის ჩემპიონია ნინო ყიფშიძის და ზვიად დიდბარაძის გაწვრთნილმა გუნდმა ევროპის ჩემპიონატის C დივიზიონის ფინალურ მატჩში მალტა დამაჯერებელი სხვაობით 37-61 დაამარცხა და B დივიზიონში ასპარეზობის უფლება მოიპოვა. ტურნირის საუკეთესო მოთამაშე გახდა სალომე სვანი, რომელიც საქართველოს ნაკრების კიდევ ერთ ლიდერთან ლიკა კვირკველიასთან ერთად C დივიზიონის სიმბოლურ ხუთეულში შევიდა.